მოგესალმებით, ეს არის tier list-ი ჩემ არხზე. და ბევრს აღარ ვისაუბრებ და მოდი დავიწყოთ. დღევანდელ tier list-ში გვექნება Bat Family-ის tier list-ი. ანუ Bat Family-ში შედის Nightwing-ი, Robin-ი და ასე შემდეგ. და მოდი დავიწყოთ. პირველი არის Batman. ეს პლუს კატეგორია, ბევრი საუბრის გარეშე. საუკეთესო გმირი, საუკეთესო კომიქს პერსონაჟია, ეს არის Batman. შემდეგი არის Batgirl-ი, Barbara Gordon-ი. Batgirl-ი ამათთან შედარებით, ჩემი აზრით, ყველაზე დაბალ კატეგორიას იმსახურებს. ანუ ყველაზე დაბალ კატეგორიას დის არა, მაგრამ D-ზე დაბლა, C-ზე დაბლა არავინ არ ჩამოვა დარწმუნებული ვარ. იმიტომ რომ ჩემი ამათთან შედარებით Barbara Gordon-ი ჩემი აზრით შედარებით დაბალ საფეხურზეა. შემდეგი არის Red Hood-ი. Red Hood-ი ძალიან მომწონს, ძალიან მაგარი პერსონაჟია, Jason Todd-ი, ჯერ Robin-ი იყო, შემდეგ გადაიქცა, Dick Grayson-ის გაგრძელება და ძალიან მაგარი პერსონაჟია, შესახედაობაც ძალიან მაგარი აქვს რა. აი, უბრალოდ შეხედეთ ამ პერსონაჟს. და ამას მეორე ვარიანტიც აქვს, ვისაც ტიტანების სერიალზე გაქვთ ნახურები და ვისაც ანუ ცოტა კომიքს მაინც კითხულობთ, მეორე ვარიანტიცაა, რომელსაც მთლიან თავზე აქვს წითელი ნიღაბი და აი ძალიან მაგარი პერსონაჟია რა. შესახედაობითაც, თვითონ პერსონაჟითაც, რომ სიტყვაზე ჯოკერმა მოკლა, შემდეგ გადარჩა რასალგულისი ღრმულში რაღაც წყალი რო აქვს მაგით რო გადაარჩინეს და ასე შემდეგ რა და ძალიან მაგარი პერსონაჟია. თვითონ არ ბროტოხვედაც რო იქცევა. ბროტოხვედათ იმიტომ იქცევა რომ ანუ კეთილია რა, უბრალოდ გმირია, რომელსაც არ ეშინია მკვლელობის. ანუ ბეტმენი ხო სიტყვაზე იერახს იმიტომ არ ატარებს რომ არავინ არ მოკლას. და უბრალოდ ცემით გათიშოს არამეც ეგეთი. აი ჩათვალეთ Red Hood-ი არის ბეტმენი, რომელიც კლავს ადამიანებს. აი ეგ არის Red Hood-ი. შემდეგი არის Nightwing-ი. ესეც ეს კატეგორია ძალიან მაგარი პერსონაჟი. ის საუკეთესო Robin-ი, როგორც Robin-ი საუკეთესო Robin-ი, Dick Grayson-ი, შემდეგ Robin-იდან სხვა პერსონაჟად და სხვა გმირად გადაქცევაში ვერ ვიტყვი რომ საუკეთესოა. ჩემი აზრით Jason Todd-ია მაგაში საუკეთესო რომ გადაიქცა Red Hood-ად. მაგრამ ძალიან მაგარი პერსონაჟია Dick Grayson-ი. აი ძალიან მაგარი. და ჩემი აზრით იმსახურებს ეს კატეგორიას. შემდეგი არის Tim Drake-ი. ესეც ეს კატეგორია. აი ძალიან მაგარი პერსონაჟია Tim Drake-ი. მისი სიკვდილიც გააყალბა და შემდეგ სხვა ადამიანად გადაიქცა და შემდეგ Red Robin-ი გახდა და ანუ საერთოდ Batman-ზეც ძალიან ბევრი ანიმაციაა გამოსული, ბევრი კომიქსიცაა გამოსული და ამ პერსონაჟებს სხვადასხვა შესახედაობები აქვს რა. სიტყვაზე ჯერ არმორით და ჯავშნით არის, სიტყვაზე Tim Drake-ის Red Robin-ი, ანუ ძალიან მაგარია რა, ძალიან მაგარი პერსონაჟები არიან და აი კომიქსებში ძალიან მაგრები არიან, ანიმაციებშიც და ფილმებშიც. და ჩემი აზრით Tim Drake არის ერთ-ერთი დაუფასებელი და ჩემი აზრით იმსახურებს ეს კატეგორიას. Damian Wayne. ესეც ეს კატეგორია, აი ძალიან მაგარია, Bat Family და თვითონ Batman-ი ძალიან მაგარია. Damian Wayne-ს ამ პერსონაჟებში ყველა ვინც არის, Barbara Gordon-ს თუ არ ჩავთვლით, Barbara Gordon-ს და Damian Wayne-ს არ აქვს ფილმებში გადმოსვლა რა, ანუ ფილმი არ აქვს. არც ფილმებში გამოჩენილან და არსად. და ჩემი აზრით იმსახურებენ რომ გადმოვიდნენ. Damian Wayne-ი უფრო. და Damian Wayne-იც ძალიან მაგარი პერსონაჟია, პირდაპირ Batman-ს რასალ გულთან პირდაპირ აკავშირებს და ტალია ალ გულთან. ესეც ანუ Robin-ია, ოღონდ ძალიან კარგი Robin-ია იმ თვალსაზრისით, რომ არის შედარებით ასასინი, შედარებით უფრო ძლიერი და უფრო მაგარი რა და დაპირისპირება არის აქ უფრო არის დაპირისპირება Batman-თან. ვიდრე Jason Todd-ის და Batman-ის დაპირისპირება, იმიტომ რომ Jason Todd-ს კი არ ეშინია, Jason Todd-ი უფრო ფიცხია, უფრო შეუძლია რომ მოკლას ვინმე და უფრო უნდა რომ მოკლას. მაგრამ Damian Wayne-ი მაგის უფრო გამძაფრებული ხასიათია, იმიტომ რომ უფრო ბოროტოქმედების კვლელობისკენ არის მიდრეკილი, უფრო შურისძებისკენ არის მიდრეკილი და ასე შემდეგ. და Damian Wayne-იც ძალიან გამორჩეული პერსონაჟია და გამორჩეული Batman-ია. კი არა და გამორჩეული Robin-ია. შემდეგი არის Batman Beyond. Batman Beyond-ს ჩავსვამ ისევ ეს კატეგორიაში. აი, Batman-ი არის ძალიან მაგარი პერსონაჟი და მისი შემოგარენი რა. ყველა იმსახურებს ძალიან მაღალ კატეგორიას. და Batman Beyond-ი არის პირდაპირ Batman-ის გაგრძელება რა.
ანუ ბევრს თუ გონიათ რომ Nightwing-ი და ეგეთი პერსონაჟები არიან ბეტმენის გაგრძელება, არა, Batman Beyond-ი არის ბეტმენის იმენა გაგრძელება. მაგის ანიმაციას ვისაც არ გაქვთ ნახულები მაგის ანიმაცია, აუცილებლად უყურეთ, იმიტომ რომ ძალიან მაგარი პერსონაჟია. ჯოკერთანაც ჰქონდა დაპირისპირება, აი ძალიან მაგარია რა, აი მომავლის ბეტმენია და ვისურვებდი რომ ამის ანიმაცია ან რავი სერიალი გამოსულიყო, იმიტომ რომ ბეტმენი ძალიან მაგარია. ჩემი აზრით იმსახურებს ეს კატეგორიას. ეს დიალიციც ესეთი გამოვიდა, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ, გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე. გემშვიდობებით.